დავით არმანიას ჩაბას რბით საშემოდგომო გაწვევის პროცესი მოწესრიგებულად მიმდინარეობს. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი დღეს ეროვნულთა შემკრებ გამანაწილებელთა პუნქტში იმყოფებოდა, სადაც თანამშრომლებს შეხვდა საშემოდგომო გაწვევის პროცესი დაესწრო. მისი თქმით, უახლოეს პერიოდში გაიმართება ეროვნულთა გაწვევის კომისიის ხდომა, ხოლო კომისიის შემადგენლობა თავისუფლად განახლდება. ამჟამად სამხედრო სავალდებულო სამსახურში საშემოდგომო გაწვევა მიმდინარეობს, რომელსაც კოორდინაციას რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო ეწევა. Процессы медис нормалуват, муцесриге буват. Ერთადერთი რაც შემიძლია გითხრა დღეის მდგომარეობით და რაზეც ჩვენ ჰქონდა საუბარი, ეს არის რომ ეტაპობრივად ჩვენ გადავიდეთ ელექტრონული აღრიცხვის სისტემაზე, რათა ამან გააადვილოს საქმის წარმოებასთან დაკავშირებული პროცესები და ასე ვთქვათ, თანამედროვე ელექტრონული სისტემების გამოყენებით მოხდეს ყველა დოკუმენტბრუნვა, ჭოვამდელთა აღრიცხვა, შესაბამისი პროცედურების გატარების შემდეგ მოხდეს შესაბამისი ჩანიშვნების გაკეთება და ასე შემდეგ, ანუ დოკუმენტალური და ეგრეთ წოდებული ქაღალდზე მუშაობა შეიცვალოს ელექტრონული სისტემით.